მოგესალმებით ჩემო მეგობრებო, ტაროსარხის სტუმრებო, ტაროსარხის გამომწერებო. თქვენი მყოფებით ტაროსარხზე, რომელზედაც მიმდინარეობს ტაროსაჯარო გაშლა, ასეთ თემაზე. საით მიყავხართ თქვენს ჭკუას, გონებას და ინტუიციას? აბა ნახოთ. საით მიყავხართ თქვენს ჭკუას, გონებას და თქვენს ინტუიციას? აქ ტარო რაიდერთან ერთად კარგი იქნებოდა, რომ ოშოძენ ტაროც დავამატო. ოშოძენ ტაროც მოვიტანე. ესე იგი, საჯარო გაშლა მიმდინარეობს ტაროს არხზე. დარჩით ვიდეოს ბოლომდე, მისმინეთ, მიყურეთ და ჩვენი საუბრის თემა იქნება: საით მიყავხართ თქვენს ჭკუას, გონებას და ინტუიციას? და კარგი იქნება, თუ ჩავრთავთ აქ სურვილსაც, ხო? ესე იგი, ჭკუას, გონებას, სურვილს და ინტუიციას. და ნახოთ. საით მიყავხართ თქვენს ჭკუას? დარჩით ვიდეოს ბოლომდე, მიყურეთ, მისმინეთ, ჩემთან ერთად იყავით, თუ გინდათ გაიგოთ ინფორმაცია. შეიძლება ეს ინფორმაცია თქვენთვის იყოს, თქვენზე იყოს. ესე იგი, საით მიყავხართ თქვენს ჭკუას, გონებას და ინტუიციას? აბა ნახოთ. საით მიყავხართ თქვენს ჭკუას? ჭკუას. აქ ჩანს თქვენი გაორებული ხასიათი, გაორება. როგორ მოიქცეთ, არ იცით. ხედავთ უფრო გამოუვალ მდგომარეობას. აქედან არის გამოსავალი. ერთი გამოსავალია, ძალიან კარგი გამოსავალი, და აი ამ გამოსავალში არის თქვენი, მომიტმინეთ. ესე იგი, აქ არის ერთი გამოსავალი, ძალიან კარგი, და აი ამ გზას თუ დაადგებით, და უნდა დაადგეთ ამ გზას, ეს არის ღვთის საჩუქარი. ეს არის ერთადერთი გამოსავალი, სადაც არის თქვენი ბედნიერება. სამყაროს თანადგომა სწორედ აი ამ გზაზეა. თქვენი გამოცდილება, ჩანს აქ რაღაც ისეთი გამოცდილება, რომელსაც რაღაც დაუმწუხრები ხართ, ცოტა მძიმეა, მძიმე ეს გამოცდილება, ცეცხლოვანი ენერგიებია, ძალიან ისეთი მწვავე შეგრძნებებით, და ჩანხართ აქ როგორც რაღაც გარკვეული გამოცდილებების მქონე ადამიანი. აქვე ჩანს ცისარტყელას მეფე. აბა ნახოთ. ესე იგი, საით მიყავხართ თქვენს ჭკუას? ჯერ საუბრობთ ჭკუას. დანაშაულის შეგრძნება რატო გაქვთ? განარა ჩაიდინეთ ისეთი, რომ თქვენ გინდათ, რომ ღმერთი გააკვიროთ თქვენი შეცდომით? გააცნობიერეთ თქვენი შეცდომა და გაუშვით წარსულში. მოახდინეთ გადაფასება, გამოიტანეთ ამ შეცდომიდან თქვენთვის უფრო ღირებული რაღაცები, რაც შემდგომ დაგეხმარებათ სწორი ნაბიჯების გადადგმაში. აი აქ ჩანს თქვენი დაპირისპირება რაღაცა პრობლემასთან, რომელიც ძალიან მწვავედ შეგეხოთ თქვენ. ყოველ შემთხვევაში თქვენ მწვავედ აღიქვით. ზოგისთვის ეს სულაც არ იქნებოდა ისეთი მწვავე, მაგრამ თქვენთვის რაღაც და ისეთი მძიმე იყო, მძიმედ გადასალახი. გაიხედეთ, გამოიხედეთ, თქვენ უფრო კარგ სიტუაციაში ცხოვრობთ, ვიდრე თქვენ წარმოგიდგენიათ. გონება, საით მიყავხართ გონებას? ჭკუა, გონება. გონება, აქ რატო ჩანხართ თქვენ ესეთ რაღაცნაირად ნებისყოფისგან დაცლილი, ნებისგან დაცლილი, გადაღლილი? თითქოს ბრძოლის უნარი აღარ გაქვთ რაღაც კონკრეტულ საკითხში, თითქოს აი იარაღს ყრით და აღარ გინდათ ბრძოლა ამისთვის. ინტუიცია, რას კარნახობთ ინტუიცია? აბა ნახოთ. ინტუიცია, ჯერჯერობით ინტუიცია ვერაფერს ვერ კარნახობთ, იმიტომ რომ რაღაც კიდევ ვერ გაგირკვევიათ ამ სიტუაციის სიღრმეები. თითქოს ბურანში ხართ. თქვენ ცხოვრებაში არის ცვლილებების პერიოდი, რაღაც ახალი ციკლი იწყება თქვენ ცხოვრებაში.
ახალი. როგორი ციკლი იწყება? Რა პერიოდი მოდის თქვენ კენაბა? Ვნახოთ რა პერიოდი დგება თქვენ ცხოვრებაში. Აი, ცვლილებების პერიოდი. Ცვლილებების პერიოდი, ფორტუნა. Ფორტუნას დრო დადგა თქვენ ცხოვრებაში, როცა რაღაც სიკეთე მოდის. Აი, როცა რაღაცა სიკეთეს უნდა ელოდოს ადამიანი. კი ბატონო, და არის სიკეთეც. Მოვიდა სიკეთეც. Ეს არის სამყაროს თანადგომა, რაღაც კარგი ურთიერთობა, რაღაც სიტუაცია, სადაც ძალიან კარგად და ბედნიერად გრძნობთ თავს. Აი, პირდაპირ შესაწყვისობა არის ძალიან კარგი თქვენსა და აი იმ სიტუაციას შორის. Შეიძლება ის ადამიანი იყოს, შეიძლება სიტუაცია იყოს, სიტუაცია, სადაც თქვენ იგრძნობთ თავს, როგორც თევზი წყალში. Შემდეგ. ინტენსიურობა. Აქ ჩანს ცეცხლის რაინდი. Ძალიან, ну, აქ დადგება პერიოდი, აი, სწორედ აი ამ ცვლილებებთან ერთად, როცა ხალის ზედაც მოხვალთ, ენერგიად შეგემატებათ, მიზანდასახულობად მოგეცემათ და აი უკვე ინტენსიურად იბრძვით რაღაცისთვის. Ვნახოთ ის რაღაცა რა არის. ის რაღაცა. Ნახეთ, აქ წარსულის მტკივნეული საკითხები უნდა გაუშვათ წარსულში. Და უნდა დაუთმოთ მთელი ენერგია მომავალს. Ნახეთ, თქვენი მომავალიც გამოჩნდა. Აი ასეთი. ბედნიერი, ხალისიანი, ციფრის 3, როცა რაღაც ახალი იწყება, ახალი კარგი. ბედნიერი, ბედნიერებით სავსე, ენერგეტიკით სავსე, კარგი, პოზიტიური ენერგეტიკით სავსე. ზეიმის დრო არის თქვენ ცხოვრებაში. ესე იგი, და ეხლა ვნახოთ თქვენი სურვილი. Სად მიყავხართ თქვენ სურვილებს? აბა ვნახოთ თქვენ სურვილს. სურვილი არის და ამ სურვილის აუსრულებლობის გამო თქვენი დათრგუნულობა ჩანს. Სურვილი, ესე იგი, როგორ ხდება, იცით, გინდათ რაღაც საკითხი გინდათ და ამ საკითხში გამარჯვება გინდათ. ამ საკითხში რაღაც მიზნის მიღწევა გინდათ, მაგრამ ამას ვერ აღწევთ, რის გამოც ითრგუნებით. აი ეს არის თქვენი დათრგუნვა. შემდეგ. მომენტიდან მომენტამდე რაღაცა იწყება თქვენ ცხოვრებაში, როგორც გითხარით და გაბედული ნაბიჯები. იცით რა არის, თითქოს სამყაროს აი ხელისგულზე მიყავხართ, გიფრთხილდებათ. იცით, გიფრთხილდებათ. ვინაიდან თქვენ სუფთა სულის ადამიანი ხართ და თითქოს ძალიან ადვილად შეიძლება თქვენი შეცდენა, თქვენი მოტყუება ძალიან ადვილად და სამყარო გეხმარებათ თქვენ რაღაც მინიშნებებით, რაღაც ისე სიტუაციურად გეხმარებათ, რომ არ დაიღუპოთ, არ შეგეშალოთ. Да, нахет გამოჩნდება კიდევაც სიტუაცია ან პიროვნება, რომელიც ეცდება თქვენს მოტყუებას, თქვენს შეცდენას. სიტუაცია, რომელიც თლიანად რაღაცა გველური აზრებით იქნება გაჯერებული. სიტუაცია, რომელიც თავს მოგაჩვენებთ ძალიან მომხიბლავად. შეიძლება ეს პიროვნებაც იყოს, შემოდის თქვენ ცხოვრებაში, რომელიც თავს მოგაჩვენებთ ძალიან მომხიბლავად, მაგრამ სინამდვილეში უნდა იყოს ძალიან ფრთხილად, ვინაიდან შეიძლება ისე შემოგეხვიოთ ყელზე, რომ ძალიან გვიან მიხვდეთ, რომ ის არის მახჩობელა. ტოტალურობა გამოჩნდა ხუთიანი ციფრი, თქვენი ენერგეტიკა ჩანს უკვე, თქვენი მიზანდასახულობა ჩანს წარსულში და ეხლაც აწყოში თუ ჩანს ცოტა დათრგუნულობა და გამოფიტულობა. მომავალში უკვე ჩანს თქვენი ენერგეტიკა, ბრძოლა, ბრძოლის უნარიანობა. არ ვიცი ახლა ამ ინფორმაციის მერე იქნებით ცოტა მოღონიერებული და გაყოჩაღებული თუ ისედაც, ყოველ შემთხვევაში ასეთი სიტუაცია ჩანს და აი ამ ბრძოლასთან და აი ამ ენერგიულობასთან ერთად არის წყალქვეშა დინებები და გითხარით ეს წყალქვეშა დინებები რაც არის. აი ეს არ დაგავიწყდეთ. სიტუაცია ან პიროვნება შემოდის თქვენ ცხოვრებაში ცოტა გველური აზრებით, დიპლომატიური აზრებით და ის პიროვნება ან სიტუაცია საკუთარი ინტერესებისთვის ფიქრობს უფრო.
თქვენი სურვილი. Თქვენი სურვილია წარმატება, რომ წარმატებული იყოთ, რომ ბედნიერი იყოთ. Მატერიალური მხარდაჭერა გაქვთ. Აი ნახეთ, ბედნიერება ჩანს თქვენთვის. Ანუ ესე იგი, ჩვენ ვისაუბრეთ ასე თემაზე, სად მიყავხართ თქვენ ჭკუას, გონებას, სურვილს და ინტუიციას. Თქვენ სურვილს, კი ბატონო, სურვილი გაქვთ, თავიდან ისე ჩანს, რომ სურვილი ჰქონდათ, მაგრამ ვინაიდან ვერ აღწევთ ამ სურვილს, იყავით დათრგუნული, ჩანდა გამოფიტულობა, ჩანდა მოტყუება სხვების მხრიდან, რაღაც გამოცდილებაც ჩანს მიღებული თქვენი გამოცდილება, ჩანს ნერვიულობა და სტრესი, მაგრამ ეს თქვენს მიერ არის აღქმული, ეს ნერვიულობა და სტრესი ძალიან მტკივნეულა, თორე სხვას შეიძლებოდა ეს უფრო ლაითად გადაეტანა, ეს უკვე გითხარით. ჩანს თქვენი მომავალში თქვენი ბედნიერება, ცვლილებების პერიოდია თქვენს მომავალში და ძალიან ახლო დგას ეს ცვლილებების პერიოდი, ფორტუნა. აი ნახეთ, ფორტუნა და ბედნიერება ერთად მოდის. აი ბედნიერება, შეგიძლია დასკრინოთ ეს ინფორმაცია და შეინახოთ, როგორც გზამკვლევი პროგრამა ისე გამოგადგება თქვენს მომავალში. აი ესეთი იყო ჩემო კარგებო, ეს საჯარო გაშლა. ასე თემაზე ვისაუბრეთ, საით მიყავხართ თქვენ თქვენს ჭკუას, გონებას, სურვილს და ინტუიციას. განვიხილეთ თქვენი მდგომარეობა. გამოიყენეთ ეს ინფორმაცია სათქვენოდ. აღარ დაგვჭირდა ტარო რაიდერის გაშლა, თლიანად შემოვიფარგლეთ ოშოძენ ტაროთი. დარწმუნებული ვარ, მოგეწონათ, მეც მომეწონა ინფორმაცია და განვითარებაც და საბოლოო ინფორმაციაც მომეწონა. ანუ საბოლოოდ, ესე იგი, თქვენ ბედნიერი რაღაცა პერიოდი დაგიდგებათ სულ ახლო მომავალში და ჭკვიანურად გაიარეთ აი ეს გზა. შეინარჩუნეთ, გესმით, ეს ბედნიერება და წარმატება. შეინარჩუნეთ, ნახეთ, აი ესეთი ფონიც ჩანს ბედნიერების შემოსვლა, ხო? აი ესეთნაირად, აი ესე მიიღეთ სამყაროდან ეს ბედნიერება, როგორც აი ღირსი ხართ, გესმით, იმსახურებთ ამ ბედნიერებას და მთლიანად შეიგრძინით ეს ბედნიერება. ნახეთ, რამხელა მადლია. აი ეს თქვენ ხართ. წარმოიდგინეთ თქვენი თავი აი ადამიანის ადგილზე. ეს თქვენ ხართ. ხო, გამოხატეთ თქვენი მადლიერება, ვიდეოს ქვემოთ დააწკაპეთ, დაალაიქეთ, მოიწონეთ ვიდეო. ეს მადლიერება აუცილებელია თქვენთვის, ტაროსთვის, ჩემთვის და ტაროს არხის წარმატება განვითარებისთვის. ვისაც პერსონალურად ტაროს კარტის გაშლა მოგესურვებათ, დამირეკეთ, დამიმესიჯეთ, შეგახსენეთ ჩემს ტელეფონის ნომერს, რომელიც წერია ვიდეოს ქვემოთაც. 599-577-343. ვიმეორებ, 599-577-343. ასეთნაირად დაგემშვიდობებით, გისურვებთ ჯანმრთელობას, ბედნიერებას, კარგად ყოფნას, ბედნიერი დღეები ქონოდეთ. მომავალ შეხვედრამდე.